ეხლა მიხეილ სააკაშვილს აგერ ამდენი სიმშილობის შემდეგ კი აქვს ტანი დაყენებული და შეუძლია ჩოხაში გამოიწკიპოს ბატონო ჩემო და აგერ პეტრე ცაავა კიყავთ და გამოაცხადებს წმინდანად და მე შეუძლიათ ის რო ყავთ ბოტკოველი ბეჟუაშვილი ასე შემდეგ ასე შემდეგ ხო დაამწკრივდნენ და ემთხვიონ წმინდა მიხეილს და სამარცხვინო სიტუაცია მართლა ნუ ახლა რაზე უნდა ვილაპარაკო ჩვენ ესე იგი ეს არის რა თქმა უნდა დეგრადირებული და დემორალიზებული საზოგადოება სექტა ეს არის სექტა და ეხლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ ამას რომ ნიკუტა გავგარამიას გათავისუფლება ემსახურებოდა იმისას რომ სექტას კიდევ ახალი ლიდერი გამოუჩხრიკონ და გამოუძებნონ როგორმე მაგრამ ამ საქმიდან არაფერი გამოვა როგორც მიქელა და ასლან კალმახიძეები დარჩნენ ღარიბ ღატა კაზნაურებად კალმახიძეებად და ვერ გადაიქცა მიქელა წმინდა მიქელად ისე სააკაშვილისგან არ გამოვა ახალი პოლიტიკური ლიდერი ეს არის გაჭრილი კარტი რომელსაც დასავლეთმაც აქცია ზურგი იმიტომ რომ დასავლეთით არის თვითონ ზღმა ზნეობრივ კრიზისში ღრმა მორალურ კრიზისში არის ეს არის სრული დეკადანსი დასავლური პოლიტიკური სისტემისა მისი დეკადანსი ყოველდღიურ ცხოვრებაში დეკადანსის ზნეობაში დეკადანსი პოლიტიკაში და უკვე დეკადანსი დაიწყო ეკონომიკაშიც აგერ ჩვენ ნახეთ გერმანიის უმაღლესი პირების და ნომერ პირველი ბიზნესმენების განცხადება რომ გერმანიის ეკონომიკამ შეიძლება დაიწყოს კვდომა იმიტომ რომ ის გაზი რომელსაც 80 ფასში თავაზობს მას ამერიკის შეერთებული შტატები არანაირად არ არის მიზანშეწონილი და რელევანტური გერმანიის ეკონომიკისთვის. ასე რომ წმინდა მიქელა ვერ გადაიქცევა მიხეილ სააკაშვილი, მან რა ოინებიც გინდა დადგას, როგორი აფერისტიც გინდა გახდეს, ვერ შედგება სააკაშვილის რეანიმაცია ქართულ პოლიტიკაში ვერ მოხერხდება. ის არის გაჭრილი კარტი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ეს ფილმი დარჩება შედევრად ქართულ კინემატოგრაფში, რაც შეეხება სააკაშვილს, სააკაშვილის პოლიტიკური სექტა და მთელი ის მისი საქმენი, რომელიც საქართველოს დაარსდა, დაუჯდა სისხლა, ცრემლება ტერიტორიების კარგვად, ჩვენს ისტორიაში აისახება შავბნელ ფურცლებად და ასე დარჩება სააკაშვილი. მისგან წმინდანი ვერ დადგება, ვერ გამოვა, ვერ გამოიჩორკნება სააკაშვილისგან წმინდა მიქელა. აი ეს შემიძლია თქვა ბატონო ნიკოლოზ ამამბებთან დაკავშირებით. იდიოტია ის, ვინც იძახის და ამტკიცებს, რომ რუსეთი დაიშლება და საქართველოს შეეშველებაო. არ იქნება საქართველოს საშველი. საქართველოს ეს უარეს პრობლემებს მოუტანს. წაიგითხეთ ელემენტარულად, რაღაცა გადაფურცლეთ და რაღაცა წაიგითხეთ. ბიზანტია საქართველოს დაუძინებელი მტერი იყო. ერთმორწმუნე ქრისტიანული, მართმაიდებელი ბიზანტია. სადაც სახელმწიფო რელიგია იყო მართმაიდებლობა. მაგრამ 1453 წლის 29 მაისის ტრაგედიის შემდეგ, როდესაც კონსტანტინოპოლში შევიდა მეჰმედ მეორე და დილის ნამაზი აღასრულა აია სოფიას ტაძარში, საქართველოსთვის ქართულ ისტორიოგრაფიაში მზე ჩაესვენაო. ზე ჩაესვენაო, ესე ქართლის ცხოვრებაში ესე არის აღნიშნული. ბიზანტიის იმპერიის კონსტანტინოპოლის დაცემა შედარებული არის მზის ჩასვენებასთან. არ მოუტანა საქართველოს ამან კარგი არაფერი და ამიტომ ცოტა ყურები გამოიჩხრიკეთ და თვალები კარგად დაისრისეთ და კარგად წაიკითხეთ ჩვენი წარსული. არ შეიძლება ესე, იმიტომ რომ ბევრჯერ მითქვამს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ გაკვეთილი ისტორიისა ყველაზე დიდი ის არის, რომ ვერავინ ვერაფერი ისწავლაო მისგანო, ვერასოდესო და ჭკვიანებიო, სხვის შეცდომებზე სწავლობენო და სულელებიო თავის შეცდომებზეც ვერ სწავლობენო და ნუ გავისულელებ თავს და კარგად შევხედოთ და გავისიგრძეგანოთ ჩვენი წარსული რომ საქართველოსთვის არ იყო ბედნიერების მომტანი მისი კონკურენტის და მისი გარკვეულ მომენტებში გადაუძინებელი მტრის ბიზანტიის იმპერიის დაშლა და დაგრევა.